მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩონჩხიტო. დაგიბრუნდით ესეთი თამაშით Kick a Lucky Block. ანუ როგორც მე მივხვდი ამ თამაშში, უბრალოდ აი აქ უნდა დადგეთ. ეს რას აკეთებს? 1 2. ეხლა გულში ვითვლი მეგობრებო. აბა მიდი. უფ, კარგით. აი აქ უნდა დადგეთ, უნდა ისროლოთ და რაც უფრო შორს გადააგდებთ, მით უფრო კარგ ბრეინოტებს მოგცემთ. მოდით დავიწყოთ ეხლა. პირველი გავისროლოთ, გადავაგდოთ. აბა, 1 2 და 3. ჰოპა! აბა, აბა. პირველი რას ამოგვიგდებს ვნახოთ. ნუბინი. Come here. აა და ვეივებიც მოდის? აი, ეს არ ვიცოდი. Noobini Pizzanini. დაუდგა ჩვენი ნუბინი პიცანინი. ავიღოთ ცოტა ფული. აბა, აქ რა ხდება? ეს მინდა გა. აუ, ვივარჯიშოთ. ასალამდე ავიდეთ და გავისროლოთ ბრეინოტი. კი არა და ლაქი ბლოკი. მოკლედ, ავედით ასდალაზეც. თავი რო არ მომებეზრებინა, ამ მოჭერი. ძალიან ისეთი არა მოსაბეზრებელი ეს რაღაც. კარგი. რაღაცა სპიდები ვიყიდეთ. მოკლედ, 100 ძალაზე ავედით. ეხლა ეს გავაძლიეროთ და წავიდეთ და გავისროლოთ ჩვენი ბრეინოტი. ერთ წუთი. აბა. აბა, ეხლა თუ კაი ბრეინოტი დააგდო მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ისეც, მაგრამ არა უშავს, ესეც. 1 2 3, არა. წყლამდეც ვერ მივაღწიეთ სამწუხაროდ. აბა. რამდენი ვერ დამოვიდა? ოთხიანი მეგობრებო. არა უშავს. ცოტა იმედები გაგამიწვიდა, მაგრამ არა უშავს. წავიდეთ დავდგათ. ეს ესე არ გასვა. ეს აქეთ დავდგათ. და გავაძლიეროთ ჩვენი ბრეინოტები. ეხლა წავიდეთ და კიდევ ერთი გადავაგდოთ. იქნება და კარგზე დავსვათ. ექს, აუ არა, წყლამდე მივა ალბათ, ხო? კი. მოკლედ, აბა, რაღაცა ეს რა არის? ვარდისფერი რატო? ოპა, პლასტმა ის დაედო და 72 წამში, აბა რა. Tata Sahur. წავიდეთ ტატა სահურ. უბრალოდ ტა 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 სահურ. გავაძლიეროთ ეს მეგობრებო ეხლა. გავაძლიეროთ. ავიღოთ ეხლა ფული. აბა ერთი წავიდეთ და ვნახოთ რამდენი უნდა შემდეგ გირს 7500 რა ამბავია? ნახეთ აქ დაბლა წერია, აი ეს ორებს გვიმატებს, ეს ხუთებს, ეს ათებს, ეს ორმოცდაათებს, მეგობრებო. ორმოცდაათები კარგია. ეს ვინ არის? ავიღოთ ისევ ფული. მგონი გვაქვს, კი, გვაქვს. ეხლა ავიღოთ ჩვენი გირი. რა არის? გირს თუ დაუძახებთ ამას. და ვივარჯიშოთ. მოკლედ, თავი რო არ მოგაწყინოთ, მეგობრებო, ავალ 300 ძალაზე და გავაგრძელოთ მერე ვიდეო. მოკლედ, ავალ 321 ძალაზე. წავიდეთ ეხლა სპიდი გავაძლიეროთ. გვაქვს ამდენი, ამიტომაც გავაძლიეროთ და მივიდეთ და აბა 300 ძალით სადამდე, აბა თქვენი აზრით მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში სადამდე გადავაგდებთ 300 ძალით. აბა 1 2 3, აბა რა მაგარია.. ოპა, წყალს გადავაცილეთ. აია! რამე კაი, რამე კაი. რამე ფულიანია მოკლედ. 19 ფული წამში, არა უშავს იმ 20 რაღაციანს. აი მას გავყიდი. Ballerina cappuccina. ეხლა და ამას გავაძლიერებ. აი ესენი გაძლიერებული გვაძლევს 19-ს და ეს კიდე ჩვეულებრივი გვაძლევს 19-ს. ამიტომ ამეებში რომ ფული აღარ გადავყაროთ. თუ შეიძლება ამ თამაში გაყიდვა, წავიდეთ და გავყიდოთ. ეს უნდა შეიძლებოდეს. და ეს კიდე აქეთ გადმო. ოხ, რატო ვერ ავიღე? ეს აქეთ გადმოვიტანოთ. უფ, მეგობრებო, რა კარგია აქ. და აბა რამდენი თამაშობთ ამ თამაშს დაწერეთ კომენტარებში, ან რამდენი გაქვთ ყველაზე მაგარი ბრეინროტიანი. ავიდეთ და გავყიდოთ ახლა ჩვენი ბრეინ. ეს რამხელას ეს რამხელა თვალებს აჭყერე თავს მეგობრებო, შეხედეთ. რა ამბავია, ხო შეიძლება. ვახ კაცო, ეს რას დარბის აქეთ იქით? ჩაიცვი რა ბატონო. Roblox-ის ისაცვია. ავიღოთ ახლა ფული და ვნახოთ რამდენი უნდა შემდეგს. მგონი, მახსოვს, 75000 უნდა. თუ მეგობრებო, ეს გავაძლიეროთ. მგონი ეს ჯობდა რომ გაგვეძლიერებინა. გავაძლიეროთ და ეხლა მალევე ავიღებთ 75000. ეს რა? აი. ო, გვაძლევს, thanks. ძალიან კაი კაცია. დავდგათ. ოპა. როგორი კაი კაცია, ნახე, 44-იანი მოგვცა. უფასოდ. ოპა, 114000, უფრო სწორედ 115000. ენაც დამება უკვე. იმას ვქნათ. გავაძლიეროთ. ვივარჯიშოთ, მოკლედ. რებირთი არის? ვნახოთ რამდენი უნდა რებირთი. 1000. მოდი, 1000 დალაზე ავალ, მეგობრებო, და დაგიბრუნდებით, თავი რო არ მოგაბეზროთ. მოკლედ, ავედით 1000 ძალაზე. ეხლა ავიდეთ და სადამდე გადავაგდებთ, აბა ვნახოთ. იქ და არა. სადაც დაგვაკლდა ძალიან მაგრად რო გვესროლა, მაგრამ არა უშავს, ეს კარგი იქნება. არა, სამწუხაროდ ამას ვერ გავცდით. 15 წამში. Come here. ავიდეთ. აქ რა არის? ნეტა. რაღაცა ფრიო აი აქ წერს და. Gangster Futera. ეს, აბა ეს რა არის? 15 დოლარიანი მოგვცა. არ ვარგა 15 დოლარიანი, მაგრამ საჩუქრად კარგია მაინც, მაგრამ გავყიდოთ. აბა წავიდეთ, წავიდეთ. რატო არ გაიყიდა? აი არა. გავაკეთეთ რებირთი. წავიდეთ, გავიქცეთ და გავაძლიეროთ სპიდი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. აქედან დაგემშვიდობებით. ცოტა პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ არა უშავს. ეხლა დღეისათვის სულ ეს იყო. აბა ნახვამდის მეგობრებო.